მოგესალმებით, ეს არის ვატო და ტატოს პოდკასტი, ყველაზე ენერგიული პოდკასტი საქართველოში და ამიერკავკასიაში. მე ვარ მისი ერთ-ერთი წამყვანი ტატო ანთაძე და ჩემი თანაწამყვანი არის უზურფასესი, უჭკვიანესი, უნიჭიერესი ვატო ჩაფიჩაძე. გამარჯობა. სასიამოვნოა. კამერას უნდა შევხედოთ ხოლმე რა, რომ ვლაპარაკობთ რა. აჰა. ვაგრძნობინოთ, რომ აქ ვართ. ჩვენ გხედავთ. თქვენი. შესავალი გაიგეთ პოდკასტის? კი, ამ წამს. ანუ ესე იგი რეალურად პოდკასტს ვიწერთ. არ მისმენს უბრალოდ. კარგი. რა. იმდენი რაც გავაკეთე ესე იგი ამ პოდკასტის ჩასართულად რა. კი, live ჩართვა ცოტა რთულია. გვაპატიეთ ხარვეზები, ახალგაზრდა პოდკასტი ვართ. პირველი დამოუკიდებელი პოდკასტი საქართველოში გამოგვიწერეთ. ჩვენ გვინდა რომ ვისაუბროთ, მე ვფიქრობ, რომ პირდაპირ დავიწყოთ ისეთ რაღაცებით, რაც ერთად გავაკეთეთ რა. DMT-საც მოყავთ. მაგრამ ამ კვირაში რაც გავაკეთეთ ერთად რა, მაგალითად ვუყურეთ ბევრ ფილმს. დიახ. ვითამაშეთ კარტი. თუ ეგ წინა კვირას იყო. წინა კვირას იყო და ამოგვივიდა სასმელი. ეგ მაგას გავაკეთებთ მომავალში, მაგრამ ფილმს რო ვუყურეთ, ვატო ხო არ გახსოვს რა ფილმს ვუყურეთ? Lighthouse უყურეთ, საწყენი ფილმი იყო. კიდე რას უყურებთ? კარგი რომელი იყო, უთხარი მსმენელს, ვისაც შეიძლება რაცა. ხო, გუშინ რო უყურეთ, რა ერქვა? The Half of It, ეგ რა კაი ფილმი იყო. საოცარი ფილმი იყო. მაგარი დრამა, თინეიჯერული დრამები იყო. ახალგაზრდული. გამახსდა შენი ახალგაზრდობა. კი, ზუსტად ეგეთი ახალგაზრდობა მქონდა. ნუ ეგეთი აწყო მაქვს და. მაგრამ ძალიან მოზრო ფილმი იყო ეგეც რა. კიდე რას უყურეთ, ქართულ ფილმს უყურეთ, ძალიან კარგი რო იყო ის რა ქვია, ამოება თუ რა ქვია, ნამე ხო? ახალს ვიყავი რა. ნამე. Very suspicious. რა კაი ფილმი იყო. სხვა რა ეს Lighthouse. ნამე რატომ მოგეწონა? ნამე არ იყო ის Knives Out იყო ძალიან კარგი ფილმი. იყო ყველაზე კარგი ფილმი პროსტა. ძალიან მაგარი იყო. საბოლოო ჯამში მე რას ვფიქრობ, იცი? აი შეიძლება ცოტა controversial აზრი იყოს რა. ფილმს რო ნახავ, ჩემი აზრით უნდა გაერთო რა. უნდა გაერთო? ხო, რაღაც სიამოვნება უნდა მიიღო, იმიტომ რომ ვიღაც ტიპები ხო არიან, აი ძველ შავ-თეთრ ფრანგულ ფილმებს რო უყურებენ. 2 საათ ნახევრიანს და Lighthouse-ის ნაირს. ვაუ, ცხოვრება. Lighthouse სასაცილო იყო. აი, non-relatable არა. რა, მიდი შენ DMT streams-ზე მოგვიყავი, და ხო გინდა მოყვა. რატო არის non-relatable? არ ვიცი რა, არ მომწონს შენი თავი. ვიცი, ვატო ჩემზე გაბრაზებული არის, იმიტომ რომ უფლება მივეცი, რომ შუქი გაეთიშა ცოტა ხნით რის გამო ჩვენი ლავი დაგვიანდა და ეხლა შეიძლება ვერ ატყოთ, მაგრამ თის ბრაზისგან. ეხლა გადამიარა, მაგრამ ანუ აი მაგ მომენტში თმებს ვუტავდი ძალიან სერიოზულად რა. ბევრი დასაფუთი მაინც არ გაქვს გონი, მაგრამ The Midnight Gospel არ ნახეთო. მითქარ წინა რომელიღაც წინა სერიას ხუმრობს, ანუ Denzel Myers-ი არის. Denzel Myers, ცნობილი ხუმარაა. ცნობილი მიმერია. ჯერ სერიოზულად არ იყო კომენტარი შანსი არა. ანუ უბრალოდ იმდენჯერ გავარჩიეთ, ანუ უკვე 2 სერიაში მთლიანად გავარჩიეთ რა. აი ფილმებზე ლაპარაკი, DMT-ზე გინდა პირდაპირ ლაპარაკი. ხო, მიდი შენ ჯერ ვაფშე ამაზე მინდო ავხსნი თავიდან რა. ან ძალიან საინტერესო რაღაცა არის, იმიტომ რომ ბევრ არტისტის რა არის, ხა Joe Rogan-ის shows ქარა და Joe Rogan show-შიც ანუ გატეხილი ინგლისურით რაც ესმით რა. არ ჩვენი მომსმენელმა ხა ყველაზე ყოფილი კარგი აქვს. ძალიან შეურაცხყოფით და მოსახლეობას ვიძახი რა, პროსე საშუალო მოსახლეობა, ანუ აი ეგეც ცუდი ის არის რა ქვია. ეგეც საკმაოდ ცუდი კომენტარი არის, მაგრამ ძალიან არაპოლიტკორექტული ხარ ვატო ყოველთვის. კარგი, ანუ ვიტყვი რომ ანუ ძალიან საინტერესო რამე არის ან DMT ზოგადად რა, იმიტომ რომ ყველა ფერში არის, ყველა ცოცხალ ორგანიზმში არის და ანუ ძალიან სასაცილო არის რომ ანუ ნივთიერება, რომელიც არალეგალური არის, როცა ყველა მცენარეში არის, ყველა მცენარეში არის, ანუ ყველა ადამიანში არის, ყველა ცხოველში არის, ანუ ყველა ფერში არის რა. ანუ DMT თუ არალეგალური არის, ნებისმიერ ადამიანი რო გააჩვრო ქუჩაში, სისხლის ანალიზი რო აუღო, ყველას ექნება. ანუ ეგეთი მაგდენად ხშირი არის რა, ანუ ყველაფერში არის რა. ჩემი ფოლდერა ხო და არ ვიცი რა, საინტერესო არის რომ ანუ ამ ნივთიერების მიღებამ რამდენი ხნის წინ მიხდნენ რომ ეს ნივთიერება შეიძლება მიგეღო რაღაც მცენარისგან
და სასმელს სვავდნენ რა რიტუალურად, რავი, 1000-ობით წლებით რაღაც რა. ნუ იქამდე ვიდრე სასმელის ამ გვექნებოდა რაღაც ამ ბევრად უფრო ადრე რა. და ანუ დღემდე დღეს არალეგალური არის და თან ანუ ისტორიები რაც არის რა, ამისთვის მიუღია რა, ანუ ყველა აღწერს რომ რა ძალიან საოცრება არის რა, ანუ ძირად ერთი აღწერა აქვს ხოლმე სულ რა. ანუ მიდიხარ სადღაც თითქოს რაღაც საიდუმლო რასაც გიმხელს იქაური არსებები და გრძნობრივად თითქოს არსებები არიან, ანუ სხვა იმაში გადიხარ რა. ანუ ცოტა შორს გადაახტინ. კაი, მე შენ თრიფი მოყვები რა. სამ ჩემ თრიფს მოყვები. თავი მუღამდი რეალურად ფიზიკურად როგორც მოქმედებს არის ის, რომ ანუ იმით განსხვავდება მაგალითად სხვა იმებისგან, რომ მოძრაობა და რაღაცეები დაქვეითებული გაქვს რა, ანუ დუნდები ძალიან და დუნდები არ პროსტა წვები, ანუ ეგ არის რომ ანუ რო მიღების შემდეგ ანუ ძირითადად არის რომ ანუ ხა დაბლ დოზას თუ მიიღებ, ალბათ შეიძლება რაღაც ორგიაშიც იყო ის ტიპი როგორც იყო Midnight Gospel-ში, მაგრამ ანუ რეალურად რო breaking through არის რაღაც მომენტი არის, სადაც ამ სამყაროს ცდები თუ რაღაც რა, ანუ ამ ცნობიერებას, ანუ სხვა ცნობიერებაში გადიხარ რა. და ანუ მაგრამ ვიღაცა ზემოქმედება რო წარმოიდგენს უბრალოდ ანუ პლანივიდან ნელესტესავით არ არის რომ ფუნქციონირება შეგეძლოს რა ანუ არც ის არის რომ ანუ თვალებს ხუჭავ წვები და ანუ სხვაგან ხარ გრძნობილობას კარგო სხვა ხარ ანუ გრძნობილობას ბოლომდე არ კარგო ხანდახან გრძნობ უბრალოდ ბოლომდე არა ანუ გიფეიცდება რა ხო ეგ არის და არც ძალიან ბანძობა არის ჩემი აზრით რა ხო ანუ რა ვიცი რა ნარკოტიკებისგან თავი შეიკავეთ რა ნარკოტიკებისგან თავი შეიკავან ჩემს პირიქით ანუ ძალიან საინტერესო არის DMT მაგ მხრივ რომ ძალიან ბევრი ვისაც დამოკიდებულება აქვს და პირიქით დამოკიდებულების პრობლემა აქვს ანუ ეგენი მიდიან აივასკას დასალებად და ცერემონია ანუ რაღაც ქვეყნებში სადაც ლეგალურია რა ანუ CEO-ები ვიღაცები ან ნუ პროსტა ნარკომანები რა მიდიან Amazonis ტყეში სადღაც ლეგალურისაც ჩამანები არიან და მანდიღებენ DMT-ს და ძალიან ხშირ შემთხვევაში პირიქით ეხმარებათ რომ დამოკიდებული რაზეც არიან დაანებონ მაგას და პირიქით ანუ pro-drug არიან თვითონ ამ პირიქით არის რა anti-drug არის რა ანუ ნივთიერება რომლებიც ამ სხვა ნივთიერების მიღებას აღარ განდომებს რა კი იმიტომ რომ ერთ-ერთი თვისება რაც აქვს DMT-ს ერთ ჩემმა მეგობარმა მომიყვა ეს ისტორია რომ სახლა მოყვები რომ ჩემ მეგობარი თავის მეგობართან იყო ჰოლანდიაში წასული და იქ გასინჯა DMT და ეს რაღაც მწეველი არის ჩემ მეგობარი რა ერთ-ერთი ხილვა რაც ქონდა ხილვა რაც ხედავდა რა ხო ინტენსიური ვიზუალები არის რომ რაც თითქოს თავის ფილტვებში ჩავედიო ჩემ ფილტვებში რა ისე მიყვება მე შოკში ვიყავ ჩემ ფილტვებში ჩავედიო და ხედავდიო რა ეს მიღადავები ეს უბრალოდ გადავთ ეს შენი ისა რა ჩემ მეგობრის რომელსაც მომიყვა ეს კარგი და ეგ ვიზუალი ქონდა ერთ და ანუ ერთი DMT-ს რაც აქვს არის რომ მართლა ეს ფილტვებში რაღაცა ხო და ერთი აუნთ ის გზნობა არ გამჩენია ასეამს რომ ანუ რაღაც შემეცვალა რა ანუ თითქოს შევეგუეო რა ანუ ძალიან უცნაური იყო ნუ შეიძლება თქონდა შეგუ მე არა ჩემ მეგობარი ხო ნუ ვიზუალი არის ძალიან ინტენსიური იმიტომ რომ ყველს გადავარ რაც არ უნდა გაგაფრთხილონ რა ლაივს და რაც არ უნდა გაგაფრთხილონ მე ხო ჩემ მეგობრის ისტორიას რაც არ უნდა გაგაფრთხილონ ესე მითხრა რაც არ უნდა გაგაფრთხილონ იმას რომ ძალიან სწრაფად იმოქმედებს ან ძალიან რაღაც მომენტალურად სხვა სამყაროში გადახო მაგის ენით აღწერა რთულია იქამდე სანამ ემოციურად პირადად არ განიცდი რა იგივეა რომ აი რო გეუნება კბილის ექიმი რომ ეხლა გეტკინება ან წინასწარ ვერ წარმოვიდგენ იმ ტკივილს რაც მოდის რა და ყოველთვის მაინც გიკვირს რომ ჩაგარჭობს ნემს რა ისე ხო ეგ მართლა ანუ ზუსტად ეგ მომდია რომ გეუნებიან რომ ხო ეხლა ყველაფერი შენ გარშემო შეიცვლება რომ გეუნებიან ანუ გესმის რაც გეუნებიან მაგრამ ვერ აღიქვა რა და შენ არც გესმის რაღაც ნონეზე რომ ძალიან ბევრი ამპარტავანი არის ეგ არის ანუ ეგო არის რომ ანუ შენი ეგო გაკავებს რა რომ არა ანუ მე ან ძალიან თავდაჯერებული ხარ შენ თავში და ვაფშე ანუ მე შენ თავი აღარ არსებობს ანუ რაღაც თავდაჯერებული ხარ შენ თავში და შენ რასაც ეძახი და ანუ შენ თავს რაც წარმოადგენს შენი ფიქრები ანუ შენი ტანი შენი ყველაფერი რა ყველაფერს კარგავ ანუ ფაქტიურად სიკვდილის ტოლფასი არის რა და მე ის ხო არის თეორია რომ ვისაც კლინიკური სიკვდილი აქვს და რაღაცებს ხედავენ მაგრამ DMT გამოეყოფათ რეალურად და მაგის რომ მოისმინო ანუ ძალიან ბევრი მოსმენი მაქვს აი რო გვტებიან რა ანუ ძალიან ბევრი არის ეგეთი ვიდეო არა ნუ მოკვდნენ დაჟე რა ანუ ავარიაში მოხდნენ კომაში ჩავარდა ან რაღაცაში და ანუ მკვდარი იყო რამოდენიმე დღე შეიძლება რა
და მე გამოვიდა, რასაც ყვებიან, ყოველთვის ერთი და იგივე არის ხოლმე და ყოველთვის ზუსტად DMT strips აღწერენ, ანუ DMT strips რო აღწერს, ვიღაცა ზუსტად იგივე არის, რომ ანუ რაღაც შეიძლება სინათლე რაღაცა ხმა იყო, ინტენსიურდებოდა და ამ სამყაროში ვიყავით, თქოს დაუბრუნდი სადღაც, ან ნაცნობი ადგილი იყო, ანუ ყოველთვის ზუსტად იგივე რაღაცებს იძახიან და იგივე ვიზუალებს აღწერენ, რასაც ანუ ეს DMT-ზე რასაც ყვებიან რა. და ეგ თეორია, რომ ზოგი იძახის, რომ ვითომ დაზუსტებით ვიცით, დაზუსტებით არ ვიცით, რომ სიკვდილის დროს გამოიყოფა, მაგრამ თაგვებზე ვიცით, რომ ზუსტად ეგრე არის რა, თაგვებს რო კლავენ. იმიტომ რომ ადამიანს ვერ აკეთებენ მაკროს, იმიტომ რომ ტვინი უნდა გაგიჭრან მაგისთვის და ცოცხალ ადამიანს ვერ გაუჭრი ტვინს რა. მაგრამ თაგვებს რო უჭრიან, მაგას ხედავენ, რომ სიკვდილის დროს ხო გვაფერხებენ რა. სიკვდილის დროს გამოიყოფა ეს DMT ტვინში რა, თაგვის. საერთოდ სხვა მემლებშიც რა, მაგრამ ანუ აი ძალიან შეიძლება ხო ანუ ეგრე სიტიოს შეიძლება სიკვდილის ის იყოს რა, ანუ რო კვტები მაგ დროს გამოიყოფა რა. ხო და ბევრს აქვს გამოცდილება თვითონ DMT strips, რომ აი ახლიდან დავიბადე თემასაც და ზოგი ფიქრობს, რომ საერთოდ ცოტა რაოდენობა ხო ყველას აქვს სულ და ეგ ცოტა რაოდენობა არის, რაც ცნობიერებას ქმნის. ანუ შენ რაც ცნობიერებას ქმნის, DMT არის თვითონ რაც ცნობიერს ხდის, ხო ანუ რო აღიქვა რომ მე ვარ და ანუ აი ფერზას რო აი ალაგებ და ანუ ხო უაზრობა რეალ შენ ტვინი არის რა, მაგრამ საინტერესო აზრი არის რა, იმიტომ რომ აი ყველა ცოცხალ ორგანიზმს აქვს, ანუ ყველა მცენა, ანუ ქვას არ აქვს, მაგრამ ყველა ცოცხალ ეგ არგუმენტი ცოტა არ მესმის, ყველა ცოცხალ ორგანიზმს აქვს, იმიტომ რომ ანუ ყველა ცოცხალ ორგანიზმს აქვს მაგალითად ნახშირბადი, მაგრამ ანუ ნახშირბადს რო იღებ ხო არ მოგდის არაფერი, ანუ არალეგალურობა რა შუაში არის. ხო, კაი. ანუ თვითონ საინტერესო რაღაცა არის რა. არა, კი, ძალიან საინტერესო არის და იქ ჩვენ და ანუ კვლევებიც ტარდება მეფსის ახლა ანუ როგორც სხვა ნივთიერებზე ამაზე ტარდება კვლევები, რომ გამოიკვლევენ დამოკიდებულებაში ბრძოლაში რა, ანუ რომ ებრძოლონ რაღაც მძიმე დამოკიდებულებას. ჩემს აზრით ერთი რაც აჩვენებს ეგ DMT-ის ისინი რა ქვია, კვლევები რაც იყო მეფსის პროექტები და რასაც ძალიან ცოტა არის DMT-ზე. ხო, DMT-ზე ძალიან ცოტა არის. აიავასკაზე არის. რეალურად ერთ-ერთი ეფექტი რაც საზიარო აქვს ყველა ფსიქოდელიურ ნარკოტიკს რა საშუალებას. ნივთიერებას ხო ის აქვს, რომ იმ მომენტში ბევრი რასაც ყვება არის, რომ ის განცდა აქვს, რომ მე გავიცანი ჩემი ნამდვილი თავი თუ რაღაცა ეგეთი რა. იმ ფილმსაც ხო უყურეთ დოკუმენტარს, სხვა სელებრიტები რო ლაპარაკობდნენ ფსიქოდელიურ გამოცდილებას. მარტო ყველა ფსიქოდელი DMT-ზეც იყო მან. რა ერქვა Have a good trip თუ რაღაცა ერქვა. Netflix-ის დოკუმენტარი არის რაღაც. Netflix-ის დოკუმენტური არის მაგაზე. ხო და ეგ საზიარო აქვს ყველა ნივთიერებას და კიდე ის არის, რომ აი თვითონ ეს გოგინსი არ არის? David Goggins? ხო, ეგ არ არის მეფსის პროექტები? არა, ვაფშე, რატო გამახსენდა David Goggins ვინ არის? ანუ არც ვიცი. არის არ სახელი Rick Doblin. Rick Doblin, ხო, ბოდიში David Goggins ხო არ. სახიობია მოგონი თუ რაღაც. კაი, ნუ არც. მოკლედ, ეგ Rick Doblin-ი რაც სამობდა იმ თავის კურნალობაზე არის, რომ anxiety-ს და PTSD-ს და რაღაცებს რაც კურნალობენ, ეგ კიდე ჩემი აზრით ძალიან კარგად აჩვენებს, რომ ანუ ზედმეტად ხდება ამ ფსიქიკური აშლობების ის რა ქვია medicalization რა, ანუ ძალიან უარყოფენ, რომ რეალურად მართლა განწყობის შეცვლით რაღაცეთ შეგიძლია რომ ამ პრობლემებს გაუმკლავდე რაღაცა მიდგომის ან პერსპექტივის გადააზრებით რა და მოგცემენ რაღაცა აქ არის თან, ანუ აქ არის შემთხვევები, სადაც ეს PTSD მაგალითად კონკრეტულად ძალიან ბევრი არის, რავი, წარსულში ვიღაცამ, ანუ რა შემთხვევაში წარსულში ვიღაცამ გააუპატიურა, ან ომში იყო და ანუ ისეთი რაღაცები ნახა, რომ ჩარჩა ეგ და ანუ ეგ არანაირი მიზეზი არ არსებობს, რომ შენ დღევანდელ დღეს რაღაც აი ყოველდღე გტკიოდეს და ბედნიერი არ იყო იმის გამო, რომ 20 წლის წინ ერახში იყავი და რაღაც არ ვიცი, ანუ ბომბა დავარდა შენს გვერდით და შენი მეგობარი დაიფლითა რა. ანუ შენ მასზე უნდა ინერვიულო, მაგრამ ანუ 20 წელი არ უნდა ნერვიულობდე მაგაზე რა და ანუ მაგაზე არის, რომ თან მეფსის კვლევებში ვინც არიან ძალიან ცოტა, ნუ მაგას აკრიტიკებენ, რომ ძალიან ცოტა ადამიანი არის ამ კვლევებში, მაგრამ ანუ ცოტა არის, იმიტომ რომ მეტის საშუალებას ხო არ აძლევენ უბრალოდ. ანუ მეტის საშუალებას არ აძლევენ და ყველაზე, ანუ ეს არის ხალხი რომელიც აი 5 ფსიქოტროპულ რაც წამლებს იღებენ, ანტიდეპრესანტს, შფოთვის წამლას, ანუ აი რაც 6-7 წამლას იღებენ, ანუ ყველაზე მძიმე ფორმა აქვს PTSD-ს და anxiety-ს და იმის, ანუ აქ არა საუბარი რომ ვიღაცა ნერვიულობს ოდნავ და რაღაც რა, ანუ რაც ხო არის ესენი განუკურნებელი შემთხვევები. განუკურნებელი შემთხვევები და მაგიტო ანუ ეგ არის კარგი რა. ხო, არ ვიცი მე ვფიქრობ, რომ უფრო
შეიძლება დიდი მნიშვნელობა ქონდეს თვითონ მაკვლევების settings და რაღაცებს, რაც ნასაუბრები გვაქვს რატო არ ხო, ნაადრევად რამის მაკვლევების ეგრე უნდა მოხდეს სწორი პერსპექტივა არის, ხო, იმიტომ რომ ჯერ ერთი ცნობილი არის თუ სამედიცინო საზოგადოებისთვის, რომ უშუალოდ LSD-ს თავისუფლ ფორმაში რო იღებ ან DMT-ს არ აქვს ისეთი საზიანო ეფექტები, გვერდითი ეფექტები ჯანმრთელობის. ხო, ფიზიკური, მაგრამ ფსიქოლოგიური აქვს, არის ზოგს ემართება. ძალიან იშვიათი არის რომ დაემართოს ის რა ქვია hallucination disorder, რომ ჰალუცინაციებში ჩარჩენა ემართება რა, ეგეთი რაღაც მითისავით იყო რაღაც დრო, რაღაც პერიოდი რა, მაგის medical term-ი არ არსებობდა რა, მაგრამ მე რამოდენიმე შემთხვევა აღმოჩნდა რომ მედიცინურად უკვე აღწერეს რა და არის რომ მართლა ჰალუცინაცია ერთხელ რაღაც რაოდენობა LSD-ს მიღების შემდეგ რჩებიან ჰალუცინაციაში სულ მუდამ რა. მამა შენი ამბობს რომ ხმა მოუმატეთ. შეგვიძლია ოდნავ თუ მიწდება. მე მივალიყო. რავი, წესით ახლა უნდა ისმოს. ხან აუდიოს ლეველებს არ უყურებ, მაგრამ იმედია რომ კარგად არ. რაზე ვიძახდი? ჰალუცინაციები. ხო, რომ მართლა რაზეწერ, რომ აღვიქვათ რომ შენ ხარ ეგ პირიქით ცუდი. ეს ეგ წესით საპირისპიროს უნდა ეძებდე DMT-ში. თისგან რეალურად იმას ხვდები რომ შენ ვაფშე არაფერი არ შენ ხარ არის რომ შენ ხარ არაფერი, ეგ არის დასკმა. არ ვიცი, ერთი რაღაცა რასაც ხშირად ვამბობ ხოლმე და ისე მინდა ხაზი გავუსვრო, რომ ეგეთი განწყობა, ეგეთი პერსპექტივის ცვლილება, რომ შენ მიცხოვრება გამოასწორონ დამოკიდებულებები დაიკიდო ან რაღაცა სავსებით შესაძლებელი არის მსგავსი საშუალებების გარეშე. ხო, მაგრამ ფაქტია რომ ზოგი ვერ აკეთებს. ხო, ზოგი ვერ აკეთებს, საქმეც იმაშია, რომ ძიმე შემთხვევებისთვის უნდა არსებობდეს ეგეთი ალტერნატივა, რომ ეკნან, იმიტომ რომ ბევრი ვისაც არ მიუწევთ ხელი იმას, რომ მეფსისნაირ პროექტში ჩაერთოს და იქ უმკურნალონ წესიათ, ბევრი მე მიდის და იყიდის იმ LSD ვინტს თუ რაღაცა იმას, მე დალევს გადახტევ. და LSD-ს დაბრალდება. საერთოდ საერთოდ მე ვიცნობდი ხალხს, რომელიც თვით მედიკაციის, თვით კურნალობის მიზნით, ნახა იქ რაღაცა Reddit-ს თუ სადღაც რა რეები არის კაი, თავისი დაუნიშნა თავის თავს ქსანაქსი, იმიტომ რომ ფსიქიატრთან მისვლა უტყდებოდა თავისთვის და ეგრე რაღაცები ქნა რა და ბევრი რაღაცა უსწრებს წინ იმისთვის რომ სანამ მართლა ღიად შევძლებთ ეგეთ რაღაცა საუბარს. ზანქციონო რეალდი იყიდე, მაგაზე ეგ ხო prescription medicine არის, ეგ წამალი, მაგრამ საერთოდ რო დაფიქრდე ხო, მაგრამ უბრალოდ იმას ვამბობ, რომ იმის გამო რაღაცები არ არის ხელმისაწვდომი და რაღაცები თან ტაბუდადებული არის, მაგის გამო ბევრი თვით მედიკაციას იწყებს იმის საპირისპიროდ, რომ მართლა ექიმთან მივიდეს და მართლა ნახოს ყველა ოპშენი, რომელიც მას გამოადგება. ცუდი არის ეგ რომ ექიმთან რომ მიდიხარ, მაიტე დეპრესია თუ გაქვს ან რაღაცა, ექიმი გინიშნავს ანტიდეპრესანტს. ხო და მაგას ვამბობ, რომ თუ ჯერთი ეგ დეპრესანტები მართლა ეგრე ზოგ შემთხვევაში მუშაობს და სწორედ გამოყენების შემთხვევაში არის ეფექტიანი. მან სხვა რაღაცა არის უბრალოდ, რომ ნებისმიერ თერაპიას ზოგადად ფსიქიატრთანაც რომ მიდიან ხოლმე პაციენტები, ფსიქიატრის არჩევას სჭირდება დიდი დრო. მარტო იმას რომ ტიპს ვიღაც რო ელაპარაკები, მაგასაც სჭირდება ის რომ აარჩიო რა და თერაპიებიც ისეთი არის რომ ზოგზე მოქმედებს მაგალითად ფსიქოთერაპიას და სტანდარტული, ზოგისთვის არ აქვს მაგას მნიშვნელობა და ურჩევნია რომ კოგნიტურ ბიჰევიორული გაეროს. და როგორც კი აქვს საშუალება უფრო მეტი პაციენტს მე თუ შეძლებს ან ექიმი რომ ნახავს რომ დაუშვათ კონვენციური მედიცინით ვერ მკურნალობენ, მე ექნება საშუალება რომ წავიდეს და იმკურნალოს იმ მაფსის პროექტში. რეალურად ან თავის დროზე სამ ლეგალური იყო ან ეს LSD-ს MDMA-ს ყველაფერს სამოციანებში რეალურად ფსიქოლოგები ხმარობდნენ, რეალურად მკურნალობა ხდებოდა და კვლევებიც ხდებოდა თავიდან. პროსტა იმის გამო რომ არაკანონიერად მოხდა ბევრი ამ ნივთიერების არლეგალური სტატუსის მიცემა, საერთოდ თვითონ არაკანონიერად მოხდა ეგ პროცესი. მაგის გამო ძალიან დიდხანს შეფერხდა რა ეს პროცესი და ეხა დაიწყო რა, ეხა დაიწყო გახსნა კვლევის ცენტრების, ამერიკაში ძალიან ბევრის და ეხა დაიწყო რა, ამის შესწავლა. მადლობა ჩავარდით ამდენი ხანი. Ronald Reagans. თაღდავარ სულ რა ფსიქო ჩვენ რატო ვართ არ ვიცი რა, ყოველთვის ამ თემებზე როგორ მინდის. მე ვერ გავხსენ, ხო, შენ გინდოდა შენი ძახტი რომ მე უნდა მოვყვა, ამიტომ მე ჩემ თავს ვერ დავაბრალებ. არ ვიცი, ახლა რახან
შენთან ცოტა დამაშავედ გზნობ თავს ვიფიქრე რომ ცოტა გადმომეგდო ეს შენთვის რა ეს თემა კარგი აუ მინდო მეხსენებინა ისე ანუ ჩვენი ფანის ის იყო რა ფანის რა ჩვენი ერთ-ერთი ტიპის review იყო რა Apple Podcast-ზე ძალიან მინდო მეხსენებინა რა ანუ რო ვკითხავ და ანუ რო ბოლო კომენტარი ძალიან მომეწონა რა ანუ მედიტაციის აპლიკაცია მირჩია ვიღაცამ რა და ანუ უსმენ თქვენს პოდკასტსო და ანუ რო ვსეირნობო просто უბრალოდ მეცინებაო რა ანუ awkwardly-ო რა რაც ქუჩაშიო და ანუ აი ძალიან გამიხარდა ეგ რო წავიკითხე იმიტომ რომ აი მე რო დავიწყე პირველი პოდკასტის მოსმენა რა რაც იყო the official podcast ადრეს ვახსენე მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცის მაგ პოდკასტის მოსმენა დავიწყე თავიდან და ყველაზე ახლოს ჩემს მაგას გავართ ფორმატით რა ანუ 1 საათიანი და უბრალოდ ვლაპარაკობ და ვღადავთ რა და ანუ მოდარცი ანუ მეც მაგათ რო უსმენდი სულ აი ქუჩაში დავდივარ და უაზროდ მეცინება რაღაცებს რა და ანუ იგივე ეფექტი გვაქვს სხვაზე რა ანუ იგივე ეფექტი ყველაზე კარგ შემთხვევებში ალბათ ну კარგ შემთხვევებში ну ერთეულ რაღაც შემთხვევებში რა არც რაღაც შემთხვევებში არც ისე იმაზე გამახსენდა რეიგანზე რო ვახსენე ხო ზოგადად ძალიან უცნაური პერიოდი არ იყო 60-70 თვეში ცივი იყო ძალიან შენ იცი ამერიკელების გეგმაზე საბჭოთა კავშირში რო პრეზერვატივების ჩაყრა უნდათ რატო რო არ გამრავლებული იყო არა ესეთი გეგმა ქონდათ და მართალი გეგმა არის შეგიძლია ნახოს CIA-ის რაღაც წლების მერე ხო დეკლასიფიკაციას აკეთებს და ესეთი გეგმა ქონდათ რომ საბჭოთა კავშირში გაივრცელებინათ ამერიკული პრეზერვატივები ანუ არალეგალურად იდეაში რომ გაიყიდათ ოღონდ დიდი ზომის პრეზერვატივები რომელსაც სიარლიხზე დაყრული ერქნებოდათ საშუალო ზომის რა ხო ანუ რეალურად დიდი ზომის არის მაგრამ ვითომ საშუალო ზომის არის მე გამიერა აი Reddit-ზე სადაც ამითხავს 100%-იანი ხო ნამდვილი ამბავი არის რომ ანუ თან როგორ არის ეგ რომ გადახვიდე იმის იმებს აი ის არის რა ქვია რაღაც სტატია ვნახე ნუ ამით შეიძლება არ იყოს სანდოწყარო ოფიციალურ CIA-ის ფაილებზე რა გადასვლა მაგრამ არის ის არის რომ მთელი კვლევა იყო რომ რამხელა ჩვენ შევამჩნიათ რომ ამასო ეხლაო საბჭოთა კავშირში და სხვებში რაღაც სერიოზული მნიშვნელობა შეიძინაო რა იმიტომ რომ შეხედო საბჭოთა კავშირის და ამერიკის პროპაგანდებს რა აი მთელი ცივი იყო იმენა დატოლება რა მე შეძლიერე ვარ და აი რაღაც ეს მასკულინური კაცები ეგ მომახსენ რომ ხელოვნებაშიც რო ანუ დებდნენ ანუ ეს აი მოდერნ არტი რაც არის რა ძალიან ბევრი ძალიან დიდი ნაწილი არის დაფინანსებული სამხედროსგან ამერიკული სამხედროსგან მაგრამ ეგ მე მომახსენეთ ნუ იმ პონჩი რომ თავისუფალი იმდენად თავისუფალი ქვეყანა ვართო რომ აი ნახე რა ჯეისონ პოლკი ასხავს აწუწავს და ანუ ესეც კი შეუძლია გააკეთოს ადამიანმა ჩვენს ქვეყანაში და თქვენთან კიდევ რა ჩაგეტილები ხართ და თავისუფლად ძველ მულტფილმებში რო დაუკვირდე მთლიანად აი პაპაი რაც იყო ან სხვა მსგავსი მულტფილმები რა. Bugs Bunny, Looney Tunes-ის უამრავი მულტფილმები ერთ პერიოდი როდესაც ანუ მეორე მსოფლიო ომის დროს რო დაიწყო საბჭოთა კავშირი იყვნენ ეს მეგობარი სტალინი რომ ამარცხებდნენ ბოროტ ჰიტლერს და ნუ მე რო დამარცხდა გერმანია მე რუსეთზე გადაერთნენ საბჭოთა კავშირს აი ისეთ პატარა დეტალებში არის ეს საბჭოთა ანტისაბჭოური პროპაგანდა და რაღაცა ანუ ჩვენ ისე ვართ მიჩვეულები რომ პროპაგანდა არის ხოლმე რაღაცა ტოტალიტარული სახელმწიფოსის რა მაგრამ ამერიკაში ძალიან ბლომად არის რა იქ პროსტა თავისით იქნება ეგ პროპაგანდა რაღაც სტატია იყო მე ჩავაგდოთ იმიტომ რომ კაი მაგალითებია მულტფილმების სადაც აი აშკარა პროპაგანდა ბავშვი ვერ ამჩნევს ეს პირდაპირ რა მაგრამ მე ვფიქრობ ქვეცნობიერულად ხდება მაგრამ ეგ პრეზერვატივების მაგალითი ყველაზე ექსტრემალური იყო მაგ ამერიკული პროპაგანდა. Absolutely, ის გამახსენდა ჩვენ რო უყურეთ, ნუ ეგ ძალიან აშკარა მაგალითი არის და კაპიტალისტი სუპერმენი, ანუ ეგ რა იყო კომუნისტი სუპერმენი. კომუნისტი სუპერმენი და ბეტმენი იყო მომენტ რაღაც ვილენი რა, ანუ კაპიტალისტი არ იყო, მაგრამ გულაგიდან გადარჩენილი. ხო, ანუ ეს ეფუძნებოდა The Red Suns კომიქსი არის DC-ის, სადაც სუპერმენი ჩამოვარდა საბჭოთა კავშირში და არა ამერიკაში რა ქვია მეტროპოლის. მაგრამ ძალიან ცუდი იყო. მაგრამ შეგვიძლია კომიქსიდან იდეა ძალიან კარგი არის რა და კომიქსიდან გადახვეული არის ცოტა, მაგრამ ხო. ხო, კომიქსით შეიძლება კარგი არის, კომიქსი არ მინახავს, მაგრამ ძალიან ბანძეის იყო ფილმი, რა დიალოგების მხრიდან რაც ხდებოდა, მანდაც ამერიკა საბოლოოდ ანუ მიხვდა რომ ანუ ამერიკა მიუხედავად იმისა რომ ამერიკა არის რაც
ნუ არის რაღაცებს აკეთებს, ნუ კომუნიზმი უარესი არის, ანუ საბოლოო დასკვნა ეგ არის, რაც უნდა ცუდი იყოს ამერიკა კომუნიზმი უარესი არის რა. ანუ თან როგორ არის, აი კომუნიზმი უარესიც არ ყოფილა, იმიტომ რომ სტალინი რო ცუდი იყო, მაგაზე თანხმდებოდა სუპერმენიც მაგ მულტფილმში რა და ამერიკაც, მაგაზე შევთანხმდით. მაგრამ მე არც ის იყო, რომ ანუ თანასწორობის და ისეთი საზოგადოების მიღწევა, სადაც ყველა თავისუფალია ბრჭყალებში, ან ყველა თანასწორია და რაღაც სოლიდარობის დაფუძნების საზოგადოება. ანუ მულტფილმის არც ის იყო, რომ მაგის მიღწევა ერთადერთი შეგიძლია, რაც სუპერმენმა გააკეთა, რომ ყველა ყავდეს mind control-ის ქვეშ რა. ანუ არც ხო ის რომ ტიპებს იმეებს ადგავდა რაღაც ვინც არ გეთანხმება, უნდა გაკონტროლოს ძალიან. ისე არის გამოყვანილი რომ თითქოს короче American way is the only way იყო რა. ანუ მთელი მესიჯი ამ იმის რომ Lex Luthor კი ცუდია რა, მაგრამ ანუ საჭირო არის ის რომ მაგალითად რაღაცა რუსეთი დაბომბა, რაღაც კორეაში ომი დაიწყო რა. ანუ Lex Luthor ცუდია, მაგრამ სხვა გზა არ არის რა. ანუ მულტფილმის ექსპერტს ვთხოვან, ვინმე ხო არ არის მანდ მოვიდეს ივა. მულტფილმის ექსპერტია რა. არავინ არ ყავს. ნიკა ქუცნიაშვილი კითხულობს. ის Minecraft-ის ლეგენდა. ადამიანი ლეგენდა. ვა. ისე ძალიან მაგარი არის რაც ანუ ანუ კამერა ხო გვაქვს და კიდევ ანუ ადამიანები რო ყავს რო გვიყურებენ რაღაც აი დამსწრეს საზოგადოება ყავს დამსწრეს ხო მას რეფერენსებს უკეთებთ ხოლმე ნახევარ ჩვენი პოდკასტი კოლექტივის რეფერენსები ხო კარგი კიდევ რა ხდებოდა ეს კვირა კვირის მიმოხილვა ხო ბოლოში გვაქვს ხოლმე ხო მთელი პოდკასტი კვირის მიმოხილვა არის ხო მე რა ანუ ყოველთვის იგივე ფორმატი ხო არ არის ანუ რა ვიცი რამე თემა გაქვს ერთი ისე გარჩევა წინდა ანუ თვითონ აი არც ტელეფონი რაც არ მაქვს რავი ანუ არც პოდკასტს არ უსმენ არც წიგს არ უსმენ არაფერს ანუ თან რეალურად სულ შენთან ვარ ხოლმე და ხო ჩემგან ბევრს ვერ ისწავლე თან ხო თან ახლა ტატოსგან ბევრს ვერ ისწავლე მთელი დღე სიგარეტს ეწევა და უნდა უბრალოდ უყურო და მოერიდო რა შეიძლება შორს რომ keyboard აგემართოს second hand smoke-ისგან მეორადი კვამლიფისგან ეგ როგორ მუშაობს შენ იცი რომ მეორადი კვამლი უფრო საშიში არის ვიდრე ხო რა სისულელია მაგას რატო იძახიან ანუ ნახე ნებისმიერი ის ანუ ნაკლებად ანუ იგივენაა და ნაკლებად საშიში არის ხო და მაშინ რისი გეშინია ანუ მაინც ცუდი არის ანუ რო ნახო ევროპის რაღაც ისენი ანუ კენსერი ხო ამბობენ არის ივარა იყო და ვატო ხო ივა ფროიდიანსლი ხო ამბობენ ხოლმე რომ მეორადი წეველები უფრო ზავალდებიან ანუ ეგ ტყუილია კი ანუ ეგ აწყნარებს ტივები ვინც სიგარეტს ეწევიან და ანუ აწყნარებენ თავიანთ თავს რომ ხა ჩემი ეხ იგივე რომ მე რო თქვა რომ ანუ ტატოს გვერდზე ვარ ისედაც სულ და ტატოს სულ სიგარეტს ეწევა და ანუ ეგ უარესი არის ვიდრე მე თვითონ რომ მოვწივა და იფას რა უაზრობა არის ანუ ოდნავ ბოლი ხდება რომელიც ჰაერში არის და მაგის ნაცვლად ანუ პირდაპირ შეისუნთქო რა ვიცი ის ხო არის რაღაც 1000 გრადუსიანი რაღაც გამოისუნთქო რაღაც ცხოველები ხო გამოდის რაც აუცე შენი ამონასუნთქი რომ შეისუნთქო მართლა რაღაც მომაკვდინებელი არის ალბათ ანუ მან ბევრი პრობლემა არის რა მე ფერფლს სუნთქავ რავი პროსტა რომ სუნთქავ მაშინაც ფერფლი გამოდის რა ჯებეზოს პირველი ტრილიონერი გახდება. ხო, მაგას ისე სხვა შორის ჩვენ ერთი მსმენელი დავკარგეთ იმის გამო, რომ ილონ მასკზე არც ისე სახარბელოს ვილაპარაკეთ. ეს ამ ლაივის მილიარდერი ეგ იყოს. მაგრამ ხო რა ფიქრობ ჯეფ ბეზოსის ტრილიონერობას? კი ხარია? ცუდია რა თქმა უნდა. რაც უფრო ნაკლები ტრილიონერი, რაც უფრო ნაკლები იქნებიან დიდრები. ღარიბებს მივცეთ, დაურიგოთ. აუ, ილონ მასკმა უბრალოდ როგორ რაღაც დაწერა, იგი შენ დააშერე, შენ გვერდზე ის რა ქვია. სოციალისტი ვარ. სოციალისტი ვარ, ოღონდ ანუ მე არ ვემხრობი არაპროდუქტიულ ხალხს რომ მივცეთ ფული, რა მე ვემხრობი რომ ყველაზე პროდუქტიულ ადამიანებს მივცეთო, ყველაზე მეტი თანხაო. მაგრამ მან ყველაზე საწყენი რა არის, ეხლა კი გვანძავთ ხოლმე ილონ მასკს, მაგრამ ილონ მასკი შედავით ლაითი ცუდი მილიარდელია რა. ხო, ან მართლა ცუდი მილიარდელები რა. ანუ ხო, აი წინაზე რომ ილონი იყო. ეხა იყო ჯეფ მაინც ილონ მასკზე გადავედით. ჯეფ ბეზოსი ხო მართლა ცუდი მილიარდელია რა, იბედა. ანუ მელოტი არის.
ხო და რავი რა. ერთ-ერთი რამე ცხოველი ჭირდება ისეთი პატარა რომ დაიჟინოს რა. და ესე მოიფეროს. კი, იმის ნახდი ვილადია. ისე აი ეგ სვარი ხოლმე ვილენებში რა ცხოველი ყავთ ყოველთვის. რაც met characters აძლევს რა. არის მე ყოველთვის მახსენდება ის ხო ვილენზე მე უნდა ყავდეს რა. აუ რა ქვია იმ თან ეგზოტიკური ძირითადად. მისტერ და მისის გეჯეტი თუ მისტერ და მისის რობოტა და რობოტონა ხო აი ორნი რო იყვნენ რა და ხო დოქტორი კლანჭა აუ ვაუ აი სახელი ნამდვილად არ მახსოვდა რა ის დოქტორი კლანჭა მახსენდება სულ აი ბოროტ მოქმედზე სულ ეგ მახსენდება რა იმიტომ რომ აი ძალიან აიკონიკ არის რა რომ ტრიალდება თუ აი უკრინიდან არასდროს არ ჩანს ანუ ყოველთვის კლანჭი და ყოველთვის ეფერება რა და რამდენი რაღაც ემოციას ანახებენ ხოლმე რა აი როგორ ეფერება მაგის მიხედვით რა ან თუ გაბრაზებული რაც უცებ წაავლებს და ყოველი საუცილებლად გაბრაზებული უნდა იყოს ცხოველიც ოდნავ ბოროტი არის მაგრამ ხა ცხოველზე ვერ იტყვი ბოროტი არისო რა მამთი ადამიანი ცხოველია მულტფილმში ხო კი შეიძლება კაი რადგან ელონ მასკს საკმარისად გავანადგურეთ ჯეფ ბეზოსი მაგრამ ჯეფ ბეზოსი ინსტაგრამი არ აქვს და რაღაც ღადაობებს არ პოსტავს რა ანუ რომ გავაღადაოთ რა ჩვენც ილონ საია 12 არა აი ე12 არა ჯორგენზე იყო ეს ბოლომდე არ მიყურებია მაგრამ თავიდან ნახე და ის ე და ა და ე ეშ იკითხება ეგ არის ეშ ხო x ეშ და a12 a12 არის რომელიღაცა თვითფრინავი მე მგონი რომ დასვა თუ რაღაც რა და ეშ და ეს სახელი და პირველი ნაწილი სახელის დაარქვა ილონის ცოლმა და ილონის ცოლი იცი რომ რაღაც ანიმე გოგოს ფოტო რო უყენია თვიტერზე და რაღაც გოთგორი არის იცოდი მე არ ვიცოდი ეგ მუსიკოსი არ გაქვს მაგის არაფერი მოსმენელი არა რაღაცები კარგი იმენა big titty got girlfriend ყავს თან ეგ ხალი იყო თავიდან რაღაც working class hero მუსიკოსი აუ ჯოეთებს ყოველთვის კი ძალიან მალე ნებდებიან ეგეთი ძალიან მალე ხო და მეც რაღაცა ისე გადავაფას რომ მომენტ ეხლა რა შენ რო ილონ მასკს მოეწონა მე რო ხო რა რატო არა ხო ანუ აი რა გადარდებს ანუ რა შენ ქმარს რო ყავს რაკეტა რომელიც ფრინდება და ჯდება უკან ხო მანდი ვიწყებ ყველა სოციალისტურ ღირებულებას მაგრამ ანუ აი ძალიან მარტივად ხდება რა არავის არ ადარდებს ანუ კარგად როცა არის ვინმე ანუ არასდროს არ ადარდებს ხო მე რთულია რა ანუ მაგრამ მართლა რთული იმიტომ ვერ გრძნობ ანუ შენ თუ არ გრძნობ და არ გაწუხებს ანუ ილონ მას ყველაზე მეტად აწუხებს რაც რაკეტას როგორ დაასვავს თუნდაც აი მართლა გულით აწუხებს რა არა ბიჭო ხო იმიტომ რომ იმდანაც გაუცხოებული ხდებიან რეალურად აი ჩვეულებრივი ხალხის პრობლემებისგან რა ხო მე ვაფშე აღარ ფიქრობ არც ხელზე არც ტელევიზორს ილონს კი არც ტელევიზორს არ უყურებს და გარშემო ყველა ტიპი ყავს ანუ Ivy League-ის დამთავრებული ხო მინდა ნუ IT-შნიკები თან ყველა აუტისტი ალბათ ანუ ყველა ცოტა შედარებით ვინც ნახულობს ხოლმე შედარებით ვინც ნახულობს მართლა რა ხდება რა ერთი რაც ახლავს ყველა მილიარდს აი Bill Gates მაგალითად ხო მილიარდებს დებს ქოლმოქმედებაში მაგრამ ისეთი დამოკიდებულება აქვს რომ თვითონ რადგან მილიარდები დააგროვა ახლა თვითონ შეუძლია და სხვას არანდობს რომ რაღაცა გამოასწოროს რა ხო თვითონ უნდა ქნას მაგრამ ანუ ეგ არის თვითონ უნდა ანუ გადასახადების გადახდა არ უნდა მაგრამ თვითონ რა დაეხმაროს ანუ ისეთი პონტი არა რომ მე სხვებს მე დავეხმარე და არა ის რომ სხვას არ გადა მაგრამ ეგ არც უნდა ენდო რეალურად რაღაც დონეზე რა დღევანდელ სისტემაში როგორც არის ხა ანუ მაინც აკეთებს რაღაცებს მაგიბანზე არ არის უბრალოდ ანუ ისეთი პონტია რომ long term solution ვიღაცა super გმირ ადამიანს დამოკიდებულება არ არის რა ხო ანუ მაგრამ პიარიც არის და ბევრი რაღაცა ვაში Bill Gates ხო მთელი თემა არის Bill Gates თავიდან ანუ ეხა ხო არის ძალიან მოწონე ნუ საქართველოში გონიათ რომ კორონავირუსი მაგან გააკეთა და რაც რა უნდა შემოიტანოს მაგრამ ზოგადად ხო რო შეიკითხო ვიღაცას აი Bill Gates და ვა რა კაი კაცი და რაღაც რა რეალურად ეგ დამოკიდებულება არ იყო ადრე ანუ ეგ არის ძალიან დიდი პიარის კემპეინი ჩართო იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო უბრალოდ ვიღაც მილიარდერი რომელიც ანუ არავინ არ იცოდა ვინ არის და ყველა მილიარდელი ეგეთი არის ვიღაცა მილიარდელია არავინ არ იცის ფული რაც როგორ გააკეთა რეალურად რაღაცა ანუ რაღაცნაირად მოხდა მილიარდელი ხო და ანუ მთელი პიარი დაჭირდა რომ ანუ მე Windows-ი ვარ და მე ეს გავაკეთე და მე ქონმოქმედებაში და Xbox-ი და რაღაცა და ეხა ანუ ვითომ კაი ტიპი არის მაგრამ ნუ აი თუ გჯერა მაგის ხო პიარის ანუ მან კიდე ერთი სამწუხარო ფაქტი რაც არის Bill Gates-ზე და ხშირად არის ხოლმე ის რომ ანუ Bill Gates-მა რაც გააკეთა Microsoft-ში რეალურად კი რაღაც მნიშვნელოვანი ის იყო მაგრამ ხო ისე გამოყავთ ხოლმე ან თუნდაც Bill Gates-ი ან თუნდაც Steve Jobs-ი ან თუნდაც რაღაცა ანუ არ უკარგავ მაგ მილიარდერებს თავიანთ დამსახურებას მაგრამ
ანუ ძირითადად მეცნიერებაში ყველაფერი რაც მიიღწევა, არა, ის ძალიან კოლექტიური და ისეთი შრომის შედეგი რა. მით უმეტეს სახელმწიფო აფინანსებს ხოლმე და ასე შემდეგ. მაგრამ რომ ნახო მაგალითად აი პატენტები ახლა რაც არის უმეტესობა ამერიკის შეერთებულ შტატებში. პატენტებში ციტირებული კვლევები რეალურად რაც ეყრდნობა ეგ გამოგონებები რა ახალი დაპატენტებულებები მთლიანად ერთი მაგის 70% მგონი ინჟინერიაში თუ რაღაც სფეროში ზუსტად არ მახსოვს მაგრამ რომელიღაცა ეგეთი იმაში 70% არის ციტირებების მთლიანად სახელმწიფო დაფინანსებული კვლევებისგან რა ხო და ანუ სახელმწიფო აფინანსებს თუ მილიარდერი მაგას მნიშვნელობა არ აქვს არის ისა რომ ანუ ბევრი ხალხი თან გადასახადებს კოლექტიურად მუშაობს და მე ერთი ტიპი ირგებს ყველაფერს ანუ უბრალოდ კომპანია რომელიც ანუ ვიღაცებს რო კითხვა ის software მაგალითად პროგრამული ენა ვინ მოიგონა რა ბევრი გეტყვის Bill Gates მე ხომ ესე რომ არ მოგონია Bill Gates და ვინ მოიგონა ხო და ეგრე ერთ ტიპს ენა არ შეუქმნია რა დაიწყო ტურინგიდან დამთავრდა Bill Gates ნო პროცესი მაგრამ ამერიკაში ხო პატენტების კომპანიები არის რომელიც უბრალოდ პატენტებს აკეთებენ და ანუ პოტენციურად რამე თუ გავარდათ ანუ შეიძლება გამდიდნენ უბრალოდ რაღაც ანუ უბრალოდ ბევრი პატენტი აქვს და ეს სხვა შორის ერთი რაღაც დონეზე პოპულარული პატენტები რაც არის ახლა ჰაერის დაბინძურებას უკავშირდება იმიტომ რომ ბევრგან ხო ძალიან დაბინძურებულია და პატენტი რაზე არის ბინძურ ჰაერზე პატენტს აკეთებენ სუფთა ჰაერზე ახალი რესპირატორები რა smart რესპირატორები თუ რაღაცა რა ვიღაცა ესეთი რაღაც გიკეთია იმას ed edition რო ქონდა ტიპს ჯოხის სათამაშო რო ქონდა გახსოვს ed edition playing რო ქონდა მაგ ბავშვს ხო ესეთი ბრეკეტები ეს რაღაც დისკი რო ქონდა გარშემო ეგეთი რაღაც არის იდეაში რესპირატორი ესეთი არის პირს გიბერავს თუ რაღაც პატენტი იყო რა ყირსასრუტის კომპანიამ და ხო და ეგ დააპატენტა ეგეთი რაღაცა რომ სუფთა ჰაერს დაგიბერავს და თან ეკრანი გექნება თუ რაღაცა რა პირზე სუფთა ჰაერს იმაზე ძალიან weird რაღაცა იყო მაგრამ მან დასაპატენტებელი არაფერი არ არის რა ტიპმა მოიფიქრა პროსტო რომ ვენტილატორს დავიმაგრებ პირზე ხო ანუ არც არის ანუ რეალურად არაფერი არ შექმნა ახალ სქემა ალბათ და რაღაც ნუ მაგით რო ეგ კომპანია რაღაც მილიონებს გააკეთებს ცოტა უცნაურია რა ისე ის რესპირატორებზე ანუ მომდე ხა კიდე ანუ ეს თემა უკვე ძალიან გვიანია რა კორონა ლამის ანუ უკვე ისეთ ну არ დამთავრებულა მაგრამ ნუ კორონაზე ეხლა იწყება მეორე ტალღა მესამე ტალღა მაგრამ ის რა ქვია ხო იცი რესპირატორები რო არის უბრალო რა კიდე უბრალოდ რო იკეთებ რა უბრალო პირბადი ჩვეულებრივი ხო პირბადი ჩვეულებრივი და ხო არის მე რაღაცა N95 და რაღაცა 9 ჯერ ზვირი რო ღირს რა და ანუ რაღაცა ესეთი ნაურჩენი რეალურად რო ანუ კვლევების მიხედვით ზუსტად იგივე efficiency აქვს 95% კი ანუ ვირუსების წინამდე გაქვს ზუსტად იგივე შეიძლება ან ვირუსების წინამდე ანუ განახებ თუ გინდა რა ვირუსების ხო ანუ ვირუსის ზომას გააჩნია ხო კორონავირუსი კონკრეტულად ანუ ხო რა თქმა უნდა ხარ შეიძლება რაღაც დაჟე ნაფლეთი ანუ ყველა პირბადეს ანუ გამოყენების მიხედვით არის რა ანუ რაღაცა დიდი პირბადეები რო ეგ არის რაღაცა ნაფლეთები ხის რო არ მოხდეს რაღაცა იმისთვის ზოგი 3 მმ ზოგი იმიან ან ძალიან ბევრნაირი არის მაგრამ კორონავირუსის ზუსტად იგივე efficiency არის მაგრამ ანუ იმ მასკებს რაც ადრე უფრო ძვირი რო ღირდა მაინც ისუნდოდა ხალხს რა და ანუ ეთქოს ვაფშე აი კორონავირუსზე იმდენი misconception-ი და ანუ იმდენი აი რა ეხლა ვნახეთ რეალურად ანუ რამდენად შეიძლება შევცეთ რამდენად დიდ საკითხებზე რა ანუ ჯერ ჰუმ რო გამოაქვეყნა რაღაც აი არასწორი ანუ ჰუმ ვაფშე ჰუ რო ანუ World Health Organization WHO-ს ეძახია ჰუ ხო ჰუ ჭკვიანურია WHO ჰუ რა ძალიან ჭკვიანურია არის რა თქოს აქამდე და ძალიან მიგოს ხო ჰუ Who announced? That's right. No, WHO. ხო, ნუ იდეაში არ უნდა თქვა, იმიტომ რომ ყველას უნდა თქვა. არა, თქვი, ქართულში მოსულ. ჯერანი დაპირისპირება კამერის მიღმა ხალხთან. კამერის მიღმა ხალხთან ეგ ძალიან რთული არის. აი, ვითამაშე და მე გამოვავლენთ რა. ანუ შეგვიძლია ისე ვქნათ, რომ ანუ მე გავაკეთო ჯერანი. ანუ შენ დაინახავ რა, მე რაც გავაკეთე, არ შევცვალო. და მე ვიღაცამ გააკეთოს რა. აი, ძალიან წვალება არის, რესპირატორებზე გააგრძელა. ჩვენზე იგულისხმა. შენ არ ხარ, ჩვენ გავაგრძელოთ ლაპარაკი და იმათ ითამაშონ ჯეირანი ეგეთი კითხვის და გამოვალ. არა, შენ ითამაში. კაი, მოდი. ჩვენ დაუპირისპირეთ მიღმა, ხო? ძალიან დიდი აჟიოტაჟი. ძალიან დიდი აჟიოტაჟი. არა, ჭკვიანი ადამიანი. ჩვენი პოდკასტის მთავარი ის გახდება, რომ ჯეირანი ითამაშეთ. ჩვენი პოდკასტის მთავარი არ ვარ მაინც და ის გამოცდილი ინტერვიუერი. ნო. აი,
მაგრამ ხო, ეგ უმეცრებაზე კაი ისქენი და ერთი ყველაზე გამაგზინებელი რაღაც არის, რომ ეხლა რა თქმა უნდა ის გახდა პოლიტიკური დავის საგანი, ხო, რომ აი გირჩი იქ რაღაც, რომ გახსენით თავისუფლება რაღაც რა. გახსენით. არა, მაგრამ ჩვენ რო პარკში შეხვდა ვიღაც ტიპი რომ ამბობდა, ესო იყო ყველაზე ისეთი ტყუილიო რა. აი მე ხო, პარკში просто გავიერდა ვიღაცა იძახდა, ხო? ხო, ვატო ნახი მყავდა ერთი 10 წუთი ვლოგს იღებდა და ნუ არაფერი არ ხდებოდა, იმიტომ რომ მე მიღებდა და როგორც გათიშა ვიღაც ტიპი ხმამაღლა ამბობს, რომ ეს იყო ყველაზე დიდი ტყუილი, რომელიც შემოკვეთა ამ კომუნისტებმა რა თუ რაღაც ეგეთი მასა. არა, ყველაზე დიდი ექსპერიმენტი იყო, რომელსაც მთელი სამყარო ხალხის მოტყუების ყველაზე დიდი ექსპერიმენტი იყო მთელ სამყაროშიო და ჩვენც აი მოგვედო რა, ანუ ხო, მაგრამ უცნაური ის არის, რომ ამ საზღვრის გახსნა, ამ ყველაფრის მოხსნა სიტყვანი, იმიტომ რომ მოგეთ ეს ვირუსი გავრცელდეს, დავინფიცირდეთ, გამომიმუშავოთ იმუნიტეტი და შევქნათ ჯოგური იმუნიტეტი ქვია რა. ეგ ჯოგური იმუნიტეტი სხვადასხვა ინფექციების სხვანაირად არის, რომ შეწყდეს გავრცელება. კორონავირუსის შემთხვევაში ფიქრობენ, რომ უნდა იყოს მოსახლეობის დაახლოებით 70%-ს უნდა ქონდეს რა. 60-70%. ხო და ოდესაც რამდენი ხანი გავიდა, რაც დაიწყო იანვრიდან მოყოლებული. ხო. მაგრამ საკუთრებაში არ აძლევენ შანსს. არა, ხო და უყურე. შვედეთში მიცეს ყველაზე მეტად შანსი რა, სანამ ეხლა დაიწყეს პრევენციული ზონების შემოღება. ნიუ-იორკში ვაფშე, ნიუ-იორკში ანუ ფაქტიურად არის, თითქმის მივიდნენ მაგდონემდე. ხო და არ არის ეგ. ნუ თითქმის 40%-ზე არის. არა, 40%. ნუ ხო, ერთი კვლე, უბრალოდ 20-ზე არის. ამან იყო უბრალოდ მაღაზიაში, მარტო ერთი კვლევა იყო, ერთი ისე, რომ მაღაზიაში შედიოდნენ ტემპერატურას უზომავდნენ და ანუ რამდენი ადამიანს ჭირდა სავარაუდოდ, ანუ მაგის გამო იყო. კი, ანუ ეგეთი კვლევა იყო. ეგ ძალიან საერთო კვლევა. მაგრამ არც ისე რომ შვედეთში მაგალითად არც ერთი არანაირი შეზღუდვა რო არ შემოიღეს, ანუ პროსტო გირჩევდნენ რომ არ გახვიდეთ რაღაც. ანუ იმუნიტეტს მიაღწია, ნუ სტოკჰოლმზე აიღეს 12%-მა. ხო. რაც ძალიან შორს არის 70. თან როგორ არის, ეს ერთ ქალაქში იმუნიტეტის მიღწევა არ არის არაფერი, იმიტომ რომ დანარჩენი ქვეყანა გაქვს. ანუ ყველაზე ოპტიმალურ ვარიანტი უნდა იყოს, რომ მთელი ქვეყანა უნდა იყოს რა, ის რა ქვია, იმუნური. და ნიუ-იორკში იყო არის და ეგიც არაზუსტი არის 21% რა, ყველაზე მაღალი, მაგრამ ნუ რა მოხდა ხო? ანუ მასობრივი სასაფლაოებია, რომ ხალხს ერთმანეთზე მარხავენ პროსტო რაღაცეები რა. და ფიქრობენ რომ ამერიკაში 5%-ზე მეტიც არ იქნება. ანუ ძალიან შორს ვართ მაგისგან რა. და ძალიან ნელა ხდება ეგ რეალურად. ანუ რომ მიუშვა კორონავირუსი კიდევ წლები იქნება რეალურად. ანუ ხო რა თქმა უნდა წლები იქნება და ამიტომ რეალურად ზომების შემცირება უნდა დაიწყო. ანუ ეხლა ალბათ ამ თვეებში უნდა გააკეთო, ანუ როგორ უნდა მოაგორო ეგეთი პრობლემები. ეხლა გახსნიან საქართველოში ცალკეულ თავი პრობლემა რა იყო, იცი უნდა შეხედო მაგალითად რა გააკეთეს სამხრეთ კორეაში რატო გამოუვიდათ რა პრევენციული ზონების გარეშე რომ ინფიცირებულების იზოლირება მოახდინეს მომენტალურად რა, ანუ ძალიან ბევრი ტესტი ჩაატარეს, ყველა ნახეს ზუსტად რამდენი ინფიცირებული ყავდათ, ზუსტად ვისი კონტაქტებოდა და ხალხს მობილურზე შეტყობინებები მისდიოდა, რომ აი ამ მეტროში ჩაიარა ტიპმა, რომელსაც კორონავირუსი ჰქონდა ერთი კვირის წინ რა, დაუდგინდა და შენი არ ჩახვალ დაუშვით. იმიტომ იქ ჰქონდათ ეგეთი სისტემა, მაგისთვის მოემზადებოდნენ 10 წელი რა. ხო და არც ის არის, რომ აქ ლოკდაუნებზე ხარ, რომ შენი ჯანდაცვა ელემენტარულად მოამზადო იმისთვის, რომ მე შენ მაგის მსგავსი რაღაცები აკეთო რა და თუ ისევ ახალი ტალღა წამოვა, მე ისე უნდა დახურო რა. ანუ 2 წელი ალბათ იქნება ეგრე, რომ ახალი ტალღა იქნება, ცოტა ხნით რაღაცებს დახურავენ, ნელ-ნელა რაღაც surveillance მაგაც საინტერესო საკითხი არის. იმედია მოსმენთ წითელ კედელს, ნაიქ განიხილავენ, კიდე ერთხელ დავაშავოთ. მაგრამ ხო რა, ეგ უნდა მოხდეს, რომ ამ 2 წლის მანძილზე სამ ვაქცინა იქნება. ეხტემა რომ ეგეთ on and off რაღაცები ალბათ სოფლიოს გარშემო. ხო, არ ვიცი რა, ძალიან ბევრი misconception-ები, რომ ძალიან ბევრი რამდენი არასწორი ინფორმაცია, ანუ არასწორი ინფორმაცია თვითონ ანუ იმ წყაროებისგან, რომელიც იდეაში ყველაზე სწორი უნდა იყოს რა, ანუ World Health Organization-ს, ანუ მე просто ხალხს უყურს რატო არ ენდობიან რა, ანუ როცა ანუ რეალურად რაღაც ინფორმაციის მალავენ, რაღაც აი, მეტი რაღაც პერიოდი ხო იძახდნენ, რომ მასკებიო არ არისო საჭირო რა, ანუ არ გიცავსო კორონავირუსისგანო რა. ნუ მარტო მასკები არც გიცავს, მაგრამ კორონავირუსისგან არ გიცავს. არა ბიჭო, მაგრამ ასევე იძახიან, რომ თუ გძნობ რომ ვინმე არის შენ სახალხო, ვისაც აქვს კორონავირუსი ან რაღაცა საფრთხის ქვეშ, ანუ იქიმი ხარ რაღაცა, მაშინ გაიკეთეო პირიქითო. და ანუ იმაზე რომ უბრალოდ ანუ რეალურად რისი თქმა უნდათ, რეალურად იმის, ანუ რეალურად რაც მალავენ და არ იძახიან ის არის, რომ ანუ რეალურად მასკების რაოდენობა არის ცოტა. ყველაზე მეტად რისკის ქვეშ ვინც არის, მაგათთვის გჭირდება ჯერ და შენ თუ რაღაც სოფელში სადაც ცხოვრობ და შენთვის ანუ ან დაგემართება ან არა,
შენ ხა უბრალოდ დაბალი შანსი არის დაგემართოს და არ იყიდო რა, ყველა რესურსი წავა სხვაგან და სწორე რაზნოენზე, მაგრამ იმის მარად რომ ეგ თქვან, იძახიან არასწორად რომ ხალხს მოატყუონ და მანიპულაცია გააკეთონ რა. რა ვიცი, მაგრამ არ რეკომენდირებულია VHS რომ ნიღაბი ატარო გარეთ რო გადიხარ. ბიჭო, არა, იძახიან რომ თუ არ გააქვს კორონავირუსი ან გრძნობ რო გააქვს ან რაღაცა ის არ გიცავსო, იძახდნენ ეწერა რომ არ გიცავსო, ან არ არის სიმართლე, უბრალოდ რო გიკეთია, როგორ არის სიმართლე, ვირუსი. შენ რა თქვი 2 წამის წინ რომ ვირუსისგან არ გიცავსო, ეგ პირბადეო? გიცავს 95% თქვა, იგივე ნაერად გიცავს თქო, როგორც N95-ის მასკა, ძალიან ცუდ იმაზე გავაკეთე. არა, ეგ არასწორია. რა? არ გიცავს. ბიჭო 95% პირზე და თვალში თუ მოხვდა კი, მაგრამ ისე პირზე რო გიკეთია პირბადეობა, რატო უკეთია ხალხს პირბადე? არა, მაგიტო არ უკეთია. რატო? არაფერ შუაში არ არის. არაფერ შუაში არ არის. რაზე ლაპარაკობ? რეალურად მან თავი ის არის რომ რო აფურთხებ, როცა ლაპარაკობ რა. ძალიან ბევრს. ხო. შენზე. აი, ხო ზოგადად. ხოლებისას და რაღაცები, ეგ წყლის ნაწილაკები რჩება ჰაერში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. თუ კორონავირუსი გააქვს, მაგ შემთხვევაში არის რომ ეს წყლის ნაწილაკები არ გადმოაფურთხო, მაგრამ შენ რო პირბადე გიკეთია, კი, მაგრამ იქნებ ვიღაცა ტიპი არის, ვინც არ უკეთია პირბადე და რომელიც აფურთხებს ეგრე და შენ გაივლი, შენ ტიპი რომელსაც არ აქვს კორონავირუსი, ახლა რამდენს აქვს საქართველოში ან პირბადე ან ის და ჯერტი ორჯერად ხმარობენ და ეხლა რა კანონი შემოიტანეს რომ პირბადეები რომ უნდა ქონდეს შენობაში თემაში, ყველა ხმარობს ერთი და იგივე პირბადეს და ვაფშე ძალიან ბევრს აქვს ქოთნის ნაღდი პირბადე კი არა, ესაც ფილტრი არის რა. მაგას გირჩევენ რეალურად, ეგ არის. რა, გირჩევენ ჩვეულებრივი. ბოქსის ვიდეონა. პროსტ შენით გააკეთეო ნაჭერი რა, მაგას გეუნებია. კი, შენით გააკეთეო ნაჭერი, მაგრამ რეალურად რომ გაფილტროს ვირუსი, მაგისთვის გჭირდება ის რა ქვია, ფილტრი, შეგვიძლია შენით იყიდო ეგ რეალურად ეგ ფილტრი, რომელიც ფილტრავს ვირუსს და ყოველს, მაგრამ რეალურად აკეთებენ პროსტ ქოთნის პირბადეს და მაგაზე არის რომ 5%-ით იცავს ვირუსისგან. ეგ იმ შემთხვევაში თუ ვიღაც არის, ვინცაც ვირუსი აქვს, არ უკეთია პირბადე, პირიდან მუშუებს ამ ნაწილაკებს რჩება ჰაერში და შენ გაივლი მერე იგივე ადგილას, სადაც ეგ ტიპი იდგან, მაგის უკან მიდიხარ, მაგიდან მილიონ შემთხვევა შენ პირბადე, ჩვეულებრივი პირბადე არ გიცნობს ვირუსისგან, მაგაზე არის საუბარი მარტო. ფილტრი რომელსაც აქვს, ძალიან დაბალი ალბათობით გიცნობს. 95% არის ალბათობა, შეგიძლია ნახო, კონკრეტულად კორონავირუსზე არის კვლევები გაკეთებული. არა, ნანახი მაქვს, ზუსტად ვიცი. არასწორად გახსოვს. მოდი ამ კვლევას ვანახებ მე, ტატოს როგორც ვანახებ ხოლმე, ჩემ მრავალ კვლევებს, ყველაფერზე არის კვლევა და ამაზეც არის ნამდვილად და რაზე, რა, ჩემ თეზა მთავარი რა არის, რომ ჩვეულებრივი პირბადე 95%-ით გიცავს ვირუსისგან. ხო, თვალში თუ თვალზეც უნდა ყოფილიყო დაცული, თვალით ისედაც რეალ თუ თვალი ღია გაქვს, ისედაც დაგემართება. უბრალოდ არასწორი არის. კაი, მაგას გავაკეთოთ რა. 95% არ გიცავს. რა სისულელეა. ქოთნის თუ არის კი? დაგუგლე რა. დაუგლე ვერ მონახავ. Does common mask protect you from coronavirus? ამოაგდებს რაც Guardian-ის რაღაცების სტატიებს, Who's სტატიას და Who იტყვის რომ არ არიცავს რაღაც ბოზრობა. მოკლედ გასაგებია. შენ სტატია ნახე. მე ვნახე კვლევა მეცნიერული, რომელიც გამომიგზავნა ერთ-ერთი ექიმი, რომელსაც ვაფოლოვებ. ექიმი პირადად კვლევა. ვაფოლოვებ subscriber list-ზე ვარ, Dr. Peter Thiel's subscriber list-ზე ვარ და Dr. and Patrick-ის და კიდევ ვიღაცაების რა. Guardian-შიც მოკვლევებს ციტირებენ რა გონიაში. ხო, Guardian-ში წერია რომ არა და კვლევა არის დალინკული და ნახე კვლევა. არ იტყუებიან მაგას რა, რა სისულელე არის. პიტერი ამბობს რომ იტყუებიან ბოლომდე არის პირბადის ეფექტი, ხო, ეგ პოლიტიკა არის, სხვანაირად. მაგას ვიზახი რომ პოლიტიკა არის, არ უნდა თუ არავინ ძალით არავინ ძალით ეგ რო გიცავდეს 95%, მაგას არ დავალო და არავინ ძალით ჩვეულებრივი პირბადე. ფილტრი რომელსაც აფთიაქში ნაყიდი პირბადე. აფთიაქში ნაყიდი ფილტრი რომელსაც არ გიცავს ეგ 95%. კაი, you heard it here first. რო იცავს, ან არ იცავს. 50-50-ზე არის. Guardian-ში რო გადახო, იქ იქნება გალინკული კვლევა. ჯერთი Guardian, რატო Guardian-ს ეგრე აგდებით, არ მესმის. აგე ყავს ჯი. ბიჭო, ეგ სამეცნიერო სტატიები რაც იწერება, პოპულარული სამეცნიერო სტატიები Guardian-ზე, მაგას მეცნიერები წერენ. ხო. კვლევის რო წაიგე. შენ გიზა გადახედე. აი, გასაგები არის ტატო, მაგრამ ძალიან ჯერბარება რა. ხო, იმიტომ რომ ერთი ტიპი ყავს, რომლის follower-იც ხარ. არა, მარტო ერთი ტიპის არ ბიჭო, პირდაპირ კვლევის ლინკი იყო და ახლა. არა ვიცი. არ მგონია, იყო რამე კვლევის ლინკი დაფიქსირდა. არა, არნაირი ლინკი არ ზიდა. არა, მაგრამ ხო რა, არ შემიძლია შუა პოდკასტის დროს ესეთი დეზინფორმაცია. ხალხო. ეს არ გირტყავთ, პროსტო.
ეს რა ქვია, დავგო თუ მოვნახავ, დავლინკავ და ვიტყვით რომელი არის სწორი რა. ანუ იქნება ეს ეწერება, რომ ტატო არასწორი ხარ, ან ვატო არასწორი ხარ, მოკლედ რა. აი, მოვიძიოთ. მე რა დავწერე და ლინკი. ოდეს მე რამე შემშლია ეს, არ გონია. კი, რაღაცაზე მახსოვს, რომ რაღაცაზე ლინკი განახე და თქვი რომ კაიო. აი, ბევრჯერ ხდება, ანუ ხშირად გეშლება რაღაცა რა, მე ვიძახი და შენ არ გჯერა, ანუ შენ პროსტა არ გჯერა, რომ მე მართლა კვლევა მაქვს ნახე, იძახი რომ არ არსებობს ეგეთი კვლევა. იმაზეც გეგონა რაღაც, რომ აი შაქრის მიღების შემდეგ რომ ტესტოსტერონი ცირდება და ეგ ნახე კვლევა და არასწორი ინტერპრეტაციას უკეთებია. რატო არის არასწორი ინტერპრეტაცია? ანუ ვარჩიოთ. აუ, მოკლედ რა, ის ყველაფერზე რაღაცა ის აქვს, პრეტენზიები აქვს რა. ვერ დააკმაყოფილებ. ანუ არაფერს არ ნიშნავს ეგ ტესტოსტერონი იმ მომენტში რომ გივარდება, ანუ თან კონკრეტულად ეგრე არ არის. ანუ შაქარს რო შეჭამ 50%-ით პოტენციას არ დაკარგავ რა, ხო ხდები მომენტალურად. ანუ ეგ არის immediate effect, როგორც სიგარეტს რომ მოწე, იმ მომენტში გიწევს, მაგრამ რაღაც პერიოდი რო აღარ მოწევს. ხო, მაგრამ ფაქტი არის რომ სიგარეტი ანუ მუდამ აკეთებ, ანუ ეს არ არის ისეთი, ანუ ერთხელ რომ მიიღო არ არის ცუდი მაზე, არ უნდა საუბარი არის რომ ხალხი ქრონიკულად იღებს, ანუ შაქარს რო ქრონიკულად იღებს ყოველდღიურად, ეგ სერიოზულად არ აისახება ტესტოსტერონის რაოდენობაზე საბოლოო ჯამში. კაი, შეიძლება მაგაზე ხა 100% ვერ დავდებ თავს. მაგას არც იძახის კვლევა. კვლევა იძახის მაგწამს immediate effect-ზე იყო კვლევა. ხო, ანუ არ იყო immediate effect თვალებს რო ახამხან ბრმავდები, მაგრამ რა. შენ point სხვა რამე იყო, შენ მოყავდა ის როგორც ნეგატიური ასპექტი შაქრის და დაუბრმავდი. ძალიან ბევრი ნეგატიური ასპექტი აქვს შაქარს. ეგ შეიძლება დაზუსტებით არ არის, მაგრამ ძალიან ბევრი ნეგატიური ეფექტი აქვს შაქარს. ნუ შენ არ გეტოვები ამას. და ხო, შენ თვითონ არ მედავებ. აი, რაღაც შამპუნზეც არ ამბობდი რაღაცას. იმიტომ მოხდება ხალხ თუ პოტენციას კარგავენ რაღაცა. არა, პოტენციას არ კარგავენ. აი, გეტყვის ზუსტად მაგ შამპუნზე შეიცავს. არა, ვაიმე, ეგ არის პირიქით ეგენი, ეგ მას ძალიან დებილები, რომ ანუ ლიბერალებზე ეძახიან. ანუ ეგ არის ვიცი როგორ არ, მაგრამ ეგ არის ზუსტად არასწორი ვერსია, რომ ეგ არის რომ მემარჯვენეები იძახიან, რომ მემარცხენეები იმიტომ არიან, რომ რაც გამხდრები და რაც სუსტები და ის რომ ანუ რძის მაგივრად სოიუს რძეს სვამენ და ასე შემდეგ. არა და ჯერს მე პირით სოიუს რძეს სვავ და მე პირით ვთვლი რომ რძეში ან შენაც თქვი რომ რძეში პირით უფრო მეტი ანუ ის ესტროგენი რაც უფრო მეტი არის რძეში მართალია და მეც პირით მაგას ანუ მაგას მე სასწავლო ზუსტად მაგას იძახიან ანუ რძეს აკრიტიკებს ზოგი ალბათ პიტერეთია მისმენს მე და რაღაცა მაგრამ რძეს ბანძობა ანუ რძეზე გარჩევაც ეგ ძალიან ბანძი თემა არის ჩემს და ანუ მაგაზე ზუსტად არ გვაქვს ინფორმაცია რძე კარგი ერთ სუდი და რაღაც რა მაგრამ არ სხვა პოინტია მაგრამ უბრალოდ შამპუნზე ვთქვა რა ანუ ეგ ნაღდი თემა არის რომ არის რაღაც ნიუტრიენტები ხარ მასო ზეპირად რა ანუ 2 თუ 3 ნიუტრიენტება რომელიც კლინიკურ სეტინგში ნაჩვენებია რომ კარცინოგენული არის და ანუ ჰორმონ დისრაპტორები არის ანუ შენ ჰორმონების გამოყოფის რაღაც ანუ სისტემას არ ღვოს რა დისბალანსში აჩენს რა დიდ რაოდენობაში პატარა რაოდენობაში არ არის მაგრამ დიდ რაოდენობაში ზუსტად ვიცით რომ მიიღო შენი ჰორმონები იქნება disrupted და ეს ნიუტრიენტები ხო შამპუნის თავის დაბაზისგან იმპოტენტი ვერ გახდები რა მაგას საუბარი აქ საუბარი რომ რაღაცა პროცესებს ხელს უშლის ანუ იმიტომ რომ ბევრს გონია რომ რაღაცას რომ იდებს კანზე უბრალოდ იდებს და იშორებს და არაფერი მაგრამ რომ იდებ რეალურად შენი კანი იწოვს ანუ შენი კანი არის ორგანო და ანუ მაგის ახსნამინდა იმიტომ რომ არის ის ბევრმა ხო ყველაზე დიდი ორგანო ანუ შედის რეალურად ისმევ ყველაფერი შედის კანში და იწოვს და ანუ შესაბამისად ამის ნიუტრიენტები რომელიც ანუ არის ბევრ რაღაც კომერციულ საპონში და სხვა ქართულ საპონში ზოგში არის ქართულში მე რაღაც საპონი არ ვიცი რაღაც საპონი რო იყიდეს ჩემ თან ხეს კანტინი კი არა და კორონას გამო ხო რაღაც საპნები ვეღარ შემოდის ფირმა საპნები რა და ანუ აქ აკეთებენ უკვე რა და ძალიან ბევრი არის ნატურალური პროდუქტების და მართლა რა და ანუ მართლა არ აქვს ის რაღაც ქიმიკატები რომელიც ანუ ბევრ რა უცხოურ ბრენდს აქვს რა ბევრს просто გონია რომ აი შენ მე შენ ვლაპარაკობდით რომ თუ შენ თქვი რომ აი ადრეო რომ რაღაც აი კომუნისტურ 90-იანებში რომ მიდიოდნენ უცხოეთში რომ ჩამოდიოდნენ ყველაზე მეტ უხარდათ აი ბრენდი რო იყო რა რომ აი ყურის საწმენდი ყურის ჭირი იყო ბრენდისო რა რაღაც შამპუნი არის რაღაც აწერია დოვი და რაღაც და გიხარია რომ ვა ანუ ამათ როგორი ნაორჩენი არის და რაღაც შენ რაღაც რუსული რაღაც ბანძი ანუ მოგეთ რა ეგ უხარდათ რეალურად ანუ მაგ ეგ გვაბრმავებს რა ანუ ეგ არის მაკდონალდის ესენი რა ანუ გვაბრმავებს რა ანუ არ არის მაინდამაინც დასავლეთი რაღაც პროგრესი და ის ანუ ფესტ ფუდი ყველაფერი ძალიან ბევრი ნეგატიური ასპექტი არის და უნდა დაუბრუნდეთ წყაროს რომ დაუბრუნდეთ მოდ ხალხურ მედიცინას ხალხურ მეთოდებს უნდა დაუბრუნდეთ ჩინურ ტრადიციულ მედიცინაზე რას ფიქრობ ანუ ჩინურ ტრადიციულ მედიცინაში რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ანუ ფეიქ რაღაცა ჩაკრა და მაგრამზე გადავედით
ანუ რაღაცები არის, რაც კვლევები რაზეც არ გაკეთებული და რაცაც ტრადიციული, ანუ რასაც ექიმები აღიარებენ და რაც არ ვიცი, ანუ რაც ჩაები და ისინი ხო რომელიც ანუ რეალურად ჯინსენი რომ მართლა კარგი არის და ანუ ჯინსენი არის რაღაცა არის რა ჩაიში ხმარობენ. როგორც აი ჯინჯერი როგორც არის, ჯინსენიც არის. ჯინსენი არის მგონი მწვანე. ჩინური ჯინჯერი არის ჯინსენი. არა, მწვანე ჩაის ექსტრაქტი არის თუ რაღაც, რა მწვანე ჩაიში არის ჯინსენი და ექსტრაქტს აკეთებენ ხოლმე, რა მწვანე ჩაიდან გამოყავთ და მე რაღაც ვითომ ბიჭო, არა, უბრალოდ მან ისეთ რაღაცა რომ ამ ტრადიციულ მედიცინაში იმდენ რაღაცას ხმარობენ და ტრადიციულ ისე პრობლემა არის ვაფშე რომ ანუ მართლა პროსტა ტიპი ვაფშე რაღაც ვიდეოს უყურეს, ნუ ვახსენე, რა რაღაც ქართული ვიდეო იყო ვაფშე. ვიღაცა ტიპი ლაპარაკობდა შიმშილზე. მე გამიგზავნე ეგ ვიდეო. შენ გამიგზავნე ეგ ვიდეო და ანუ გაოცებული ვიყავი რა, ანუ თან რაღაცა 20 ლაიკი ქონდა, რაღაცა 300 ნახო. მაგრამ ჩვენ პოდკასტის დონეზე იყო რა, ნახვით და იმით და გაოცებული ვარ, რომ ვიღაცა ტიპი შიმშილზე ლაპარაკობს და თან მაინდა-მაინც სწორ რაღაცებს არ იძახის, ანუ იძახის რომ გამომხდარი წყალი და ანუ რაღაც და ანუ აი პროსტა ძალიან დებილურად იძახის რა, ანუ იძახის რომ ვა მე მეგონა რომ ეს რაღაც და ანუ ძალიან ბევრ ანუ შენ სწორს იძახის რომ შიმშილი არის კარგი რა, ერთ-ერთი თეზისი თუ რაღაც აი პრემის არის ეგ რომ იძახის რომ შიმშილი არის კარგი და ხო მას სწორად იძახის, მაგრამ ამასობაში იმდენ უაზრობას იძახის და იმდენ არასწორ ფაქტს და იმდენ მედიცინურ ანუ ტრადიციულ ანუ ვაფშე მედიცინა დასავლური ვაფშე დაამხო და ანუ ვაფშე წამლები არ უნდა მიიღო რაც ანუ საჭირო არ არისო ვაფშე ანუ ისიმშილე და ყველაფერი იქნებაო და ანუ პროსტა არასწორს რაღაცებს იძახის, მაგრამ მე ვემყრობი კვლევებს და უბრალოდ ახალი კვლევები კვლელებსაც და ასევე კვლევებს რომელიც ანახებს რომ შიმშილი არის კარგი, ეს რაღაცები არის კარგი, მაგრამ ანუ არ ვიცი ზუსტად რა სიხშირით, ანუ სავარაუდოდ რაღაც quarterly ანუ წელიწადში 2-ჯერ ან 3-ჯერ ან 4-ჯერ რა ერთი კვირა ან სავარაუდოდ 4 დღეიდან ერთი კვირამდე. საბოლოო ჯამში მე ესე ვიტყოდი რომ შენ გჯერა რომ რაღაცები არის კარგი და რაღაცები ცუდი. აი მე ანუ მოკლედ რა იდეოლოგიურად არ მიუყვები რა, ანუ როგორც აი ეს ტიპი მაგალითად რა რომ რაც ვიდეოებს უყავთ ან როგორ ხსნის მაგ ვიდეოს რა, ძალიან ღადაობა იყო რა, ვიდეო იწყება რომ მეო ნამდვილ ვიდეოებს უყურებდი კეთილი ხალხისგან, ის კი არა რომ რაღაც ანუ აი იქიმები რო არიან და რო ცდილობენო რომ პროდუქტი მოყიდონო და რაღაც რა, ან წამალი მოყიდონო რაც რეალურად გულით ვისაც უნდა რომ დაგეხმარონო რა და ანუ ჩემს ზოგადად ძალიან სევდიანი არის რა, იმიტომ რომ ეს ადამიანის წარმოდგენას არის სამყაროზე და ანუ ამ ადამიანის ალბათ გამოცდილებაც ან როგორც უყურებს ან ძალიან ბევრი რაც პრობლემა არის მაგ ვიდეოში. ვაფშე ეგ ვიდეო უნდა დავვნიკოთ და ვაფშე ეგ ვიდეო უნდა გავარჩიოთ ცალკე რა, ანუ ბოლომდე რო უყურებ რა. ეხლა ბოლოში არ გვაქვს სახეში ახლა გამოგიგზავნა ეგრე. მეც ბოლომდე არ მინახავს, უბრალოდ აი ძალიან რთული არის მაგის ყურება რა, ანუ ვაფშე ეს სხვა ტიპი ვიპოვეთ. თუ ეგ იგივე ტიპია. იგივეა მართლა? რა ნახტომი იყო? უნდა უყუროთ, აი უნდა ვიდეო ჩავრთოთ და ყოველ იმაზე დავაკომენტაროთ, რომ ვიდეო დავდოთ მაგის. ახლა ეფერტი მგონი არ არის საჭირო მაგ ვიდეოსთვის. მაგრამ ხო, შეგვიძლია ვქნათ ეგ ვატო. მაგრამ ეგ ტიპი სხვა შორის სხვა ვიდეოები ნახე თუ არა, არ ვიცი, არის სანტექნიკოსი. მართლა? და ერთი ვიდეო გულით მოგვეწონა, სადაც საუბრობს ქართულ კინოზე. ხო. და კარგ ცხოვრებაზე. მართლა? კი. კაი. და რაღაც პოინტები არის, რაც მართლა საინტერესოა. მაგ ვიდეოს უყურებ. დავნიკოთ ყველანაირად რა, ეს არის სანტექნიკოსი. ეს პოდკასტში შემინდა რომ მოვიწვიოთ. კაი აზრი არის. სანტექნიკოსი კაცი, რომელიც შიმშილობს ასევე. არა, ნუ რა ვიცი. როგორ არის, ანუ როდესაც ჩოლებრივი ტიპი ხარ და დიდად არ ხარ მეცდიერებაში გარკვეული ასე ვთქვა. და ხშირად ექიმებთან რომ მიდიხარ მართლა ცდილობენ რომ წამალი დაგინიშნონ და პროსტა გაგაგდონ. ხო, ეს აი ძალიან მოწონს რომ ტატო ხან ანუ მე როცა ვიძახი რაღაცას ჩემს საწინააღმდეგოდაა, მაგრამ ეხლა ანუ სხვა თემაზე ვავდ, ეხლა მე რასაც ვიტყოდი იმას იძახის რა, ანუ აი ყოველთვის იცვლება რა, ანუ აი შენ აზრს არასდროს არ იძახი. მე ჩემი აზრი არ მაქვს ვატო, მე უბრალოდ ხალხს რაც ჭირდება იმას. გართობისთვის რაც საჭიროა რა. კაი. რაც კაპიტალს შექმნის მაგისთვის. კაი და ის რა ქვია? არა, მართლა ნუ იმ ტიპისაც უნდა გვესმოდეს რა. ხო, უნდა გვესმოდეს, მაგრამ ვიზარდან ანუ ვერ უსმენდი რეალურად ძალიან უთანაგრძნობდი რა, ანუ მართლა ისე იძახის რა, ანუ მართლა რაც უჭირდა და მართლა გეცოდებოდეს ვატო, ხო, როგორც თანასწორს უნდა. მეცოდებოდა თქვი? კი. უთანაგრძნობდი მაპატია. რა შეგდენ? რატო შემტენე მე არ მეცოდება არავინ. ნუ კი. არავინ? ვატო? ნუ არავინ არ უნდა გეცოდებოდეს ესე, აი რაც არასწორია ხო, ვიღაც კაცი არის, რატო უნდა მეცოდებს, ჩემზე უფროსი ხა, ეგ არასწორი არის. შენზე უფროსი ხა. ხო. როგორ ბედა. აბა. აი, მე ჩემი აზრით ჩვენ მივედით იმ სეგმენტამდე, როცა უნდა განვიხილოთ კვირის საუკეთესო მოვლენები, ვატო ხوار დაიწყებთ. და მე დავიწყებ.
აი კვირის საუკეთესო მოვლინა იყო რომ ერთი დღე თბილისში ვიყავი და შენ არ გნახე მთელი დღე რავი ან დიდი ნაწილი ბავშვი ძალიან ცოტა ხანი გნახე რა ანუ აი 1 საათით ალბათ მაქსიმუმ და ცოტა ამოვისუნთქე რა იმიტომ რომ ძალიან რთული არის არ გაძლებს ხოლმე ვატო ძალიან რთული არის შენთან ყოფნა ბავშვი შენს გვერდი უბრალოდ აი ენერგია მიგაქვს რა მუდამ ანუ აი მუდამ მიგაქვს და აი თავს აი დატენილი ბატარეა იცლება რა ანუ აი ეს რაც აი ენერგია სიხალისე ახალგაზრდობა აი ყველაფერი იცავს და მეორადი კვამლით ხო ვაფშე კიბო მიმართება და უბრალოდ გიყურებ როგორ იხსენები და როგორ აჩქარებ ამ პროცესს რა გაღწნის აი ახლა მე ვიტყვი მაშინ მე ის გამიხარდა რომ ვატო ამოვიდა თბილისში რო იყო ჩასული და მონატრებული მყავდა და ახლა დროს ესე ერთად გავატარებთ ღმერთო просто ილოცეთ ჩემთვის რა მაყურებლებო ილოცეთ რა არ შეიძლება რა და რა მაყურებლებთან მსმენელები რაც თავარი არის და ჩვენი საყვარელი მსმენელები აუ დაგვიწერეთ კიდევ მოდი ესე იგი დიდი ხანი არ მქონდა ნანახი ამ Apple Podcast-ზე შეფასებები მაგრამ ძალიან გამიხარდა და კიდევ ვინმეს თუ მოუნდება დაწერეთ მოგწერეთ მესიჯებსაც ვნახულობთ კომენტარებს ვნახულობთ სექსტებს რო გვეძახით მასაც ვნახულობთ და მოი ძალიან გვიხარია რა ძალიან გვიხარია და კიდევ დაგვიწერეთ. სექსისტი რო დაგვიძახა იქ ჩემი ბრალი უფრო არა ვიდრე შენი. ხო, იმიტომ რომ გავიგერო რაღაც სექსისტებს ეძახდი, იმაზე რა ქვია. რო ელაპარაკებოდით, ხო? ივა რო ელაპარაკებოდა მაგ დროს. ხო, რაღაც ეგეთ. ხო, რაღაცები თქვი გავიგე. არის დიდება საქართველოს? დიდება საქართველოს. იქნებ შემდეგ ლაივზე YouTube-ზეც გავიდეთ და არ დავუკარგოთ ნახევარი. შენ ლაივზე ბევრად ორგანიზებულები ვიქნებით. მე ბევრად რანო, ეს ხა პასუხისგებლობას ჩემ თავზე. დენი რო არ გამოერთო ტატოს ხა რა ვიცი. და რო არ შეექმნა დრამა არ შეექმნა ოჯახში მთელი რა ვიცი, ხალხი რა ვიცი, აატირა და რა ვიცი, დააპირისპირა და რაღაც ერთმანეთის ადამიანს. შენ ხარ დრამა queen, თორემ მე არ ფშოშია. просто პოდკასტი, დენი არ მქონდა 4 საათს რო გადასცა 2 წუთი, მაგრამ მოვიდა დენი რო ჩამერთო და მომეწყო პოდკასტი, просто აი არ ვიცი დაიბნა მე იქ რაღაც აუდიო არ გამოვიდა, ეს არ გამოვიდა, ყველაფერი შენი ბრალი. ეხლა მოდი შენი ბრალი იყო ყველაფერი რა თითქმის. მე რომ მითხრეს რომ 15 წუთში მორჩევით და მე დავიჯერე უბრალოდ, რაც არ ვიცი, ალბათ შეცდომა იყო. არა, აი არ ვიცი. არა პასუხისგებლიანად მოხდა რა. ხო უნდა გეთქვა 4 საათზე პოდკასტი არის მაინც და მოდი, კაი, ოჯახურ დრამაში აღარ ჩაგთავთ რა, მოდი. დიდება საქართველოს. დიდება საქართველოს. მოგვისმინეთ, გვიყვარხართ, გვისმინეთ და კარგად. არა. ტატო უნდა დაუკრას რა. ტაში დაგვიყარეთ და გავალსნო.